დაგვიმთ მეგობრებო, ნახეთ პროსტა რა უქნა ამ ზამთარმა აქაურობას. ერთი აქედან წამოღებული, ორი იქიდან წაღებული და ფესვებიანად აქვს ამოგრეჯი მიწიანად. იქიდანაც წაქცეულია. ქვევითი არ ჩანს ამ გორაკის ქვეით ერთი ოთხი ხეა წაქცეული. იქიდკენაც წაქცეულებია, ნახეთ. არ გებთვლი რამხელა ტოტია მოტეხილი. აქეთკენ კიდე წაქცეულია, ფესვებიანად ამოგლეჯილი. ავიღოთ მოიცა ერთი ეს. მეჩიტე. აქეთ გადმოვიცი, იქ ტოტებია დატეხილი, იქ მოუჭრათ უკვე, დაუჭრათ, წაუღიათ. აი იქნა მხარეს თუ ჩანს, რავი. ის არა. იცა. აი იქ თუ გამოჩნდება, აბა მოიცა. აი. რაღაც ამობურცული სავითო ეგ არის. წაქცეული ხის ნარჩენი მიწიანად, ფესვებიან და მიწიანად ამოაგლიჯა. როგორც აი ესე. ამ ზამთარმა სულ წააქცია ხეები. აი ეს უფრო აქედან უფრო კარგად ჩანს, მეც რომ მივახლოვოთ. აა როგორა ანუ მოტეხილი ხე. აი აქ უფრო განახებთ სიღრმეს. რა სიღრმეზეა ეს ფესვი არის იმის მოტეხილი როგორც ჩანს აქედან. და კაი დიდი ისაა სიღრმე აქ. ქვები აქვს წამოყოლილი მიწიდან. დამტროული აქვს აქაც ტოტები ერთი მეორეზეა დატეხილი თქოვითა ჩამოწეული ტყემლის ხია. იქითკენ სახლია დანგრეული. მე ცოტა ახლოს მივიდე განახებთ. აქეთ სახლებია დანგრეული, სახლები რა ერთ სახლი. ძველი იყო, მაგრამ მაინც. აქეთკენ აგურები ყრია. აუ, როგორ ანათებს იმენა. ძალიან ანათებს, რატო? ეგ არის. ცოტათი მაინც მთლიანად ჩამოანგრია, აქეთ მხარეს სულ წამოღებული აქვს. რაღაც რაც დარჩა ეგ არის რომ ამნაირი აგურები თელები.